ასეთი მთავარი მოედანი გახლავთ უკვე ფორუმი. ფორუმზე მიმდინარეობდა ვაჭრობა, მიმდინარეობდა ხალხის შეკრება, აზრის გაცვლა, გამოცვლა, სხვადასხვა ღონისძიებები, თუნდაც იმპერატორის გამოსვლა ხალხის წინაშე, როდესაც ის ომში მიდიოდა და დაპყრობით ომებს იმპერატორები აწარმოებდნენ, ან მაგალითად, როდესაც ჩამოდიოდა უკვე გამარჯვებული, ის აქ ხვდებოდა ხალხს. ეს იყო ცერემონიების ადგილი, სხვადასხვა მსვლელობების ადგილი და ფორუმები თავისი აგებულებით განსხვავდებოდნენ რესპუბლიკის ხანისა და იმპერატორთა ფორუმები ერთმანეთისაგან. განსხვავდება საკმაოდ დიდი განსხვავება არსებობდა, იმიტომ რომ რესპუბლიკის ხანის ფორუმი გადაჭიმული იყო, ნუ დღესაც ასეა, ეს არის კოლოსეუმსა და კაპიტოლიუმის ბორცვს შორის. აქ მდებარეობს პალატინის ერთ-ერთი ბორცვი, ანუ ვიცით, რომ 7 ბორცვიდან ერთ-ერთი პალატინი, კაპიტოლიუმი და კვირინალეს ბორცვი. კვირინალეზე იყო ესეთი კვარტალი, ესკვილინი, რომელზე ძალიან ხშირად იყო ხანძრები, ამიტომ რომ დაეცვათ ქალაქის ეს ნაწილი ხანძრისგან. ამიტომ პირველ რიგში შემდგომში, როდესაც იმპერატორები აი ამ ტერიტორიაზე აშენებენ თავიანთ ფორუმებს, პირველ რიგში აღმართავენ საკმაოდ მაღალ კედელს და ამით გამოყოფენ აი ამ კვარტალს ამ ნაწილისგან, ქალაქის ამ ნაწილისგან, რომ ცეცხლი არ გადმოსულიყო და რიქხის ნაგებობები იდგა. შესაბამისად, დღეს საუბარი გვექნება ორივე ეპოქაზე, რესპუბლიკის ხანის ფორუმებზე და იმპერატორთა ფორუმებზე. ანუ მშენებლობა შემდგომში გრძელდება და ნუ პირველი ეს გახლავთ, ანუ ადრეული პერიოდის, ანუ რესპუბლიკის ხანა მოიცავდა პირველ საუკუნემდე, მერე პირველი და მეოთხე საუკუნე, ეს იყო იმპერატორთა პერიოდი. ამიტომ პირველად განაშენიანება დაიწყო ფორო რომანოზე, ანუ ფორომ რომანუმი, ანუ მას ადრე უწოდებდნენ კამპო ვაკინოს. კამპო ვაკინო ნიშნავდა ძროხების ველს. ეს სახელწოდება ცოტა მოგვიანებით მიიღო ამ ტერიტორიამ, იმიტომ რომ იმპერატორთა პერიოდის შემდეგ, როდესაც იწყება ადრექრისტიანული პერიოდი, შესაბამისად ეს ადგილები მიტოვებული იქნა და აი ქვედა ფოტოზე ვხედავთ, როგორ ნელ-ნელა მიწის დონე იწევდა და ფარავდა მთლიანად ამ ფორუმის ნაგებობებს. ზოგ შემთხვევაში 10-15-ზე იყო ამოსული მიწა. ზედა ფოტოზე უკვე ჩვენ ვხედავთ კაცს, როდესაც აღორძინების ხანის დასაწყისში, ანუ მე-13 საუკუნიდან, პაპმა იულიუსმა გადაწყვიტა რომის გაწმენდა, იმიტომ რომ სწორედ აი ამ მიტოვებულ ტერიტორიაზე ადრექრისტიანულ ეპოქაში დასახლდნენ, ესე ვთქვათ, მაწანწალები, ღარიბი ფენა, ძალიან ღარიბი ფენა და ძროხებიც კი ძოვდნენ ბალახს ამ ნაწილში. ამიტომ აღორძინების ხანა დაიწყო. პირველი სამუშაოები, რაც ჩატარდა მე-13 საუკუნიდან, ესენი იყო გაწმენდითი სამუშაოები მთლიანად რომისა და სწორედ აქედან ეწოდა აღორძინების ხანას აღორძინების ხანა. ანუ რაც ნიშნავდა უკვე ანტიკური ტრადიციების აღორძინებას. აქედან გამომდინარე, როდესაც უკვე გაიწმინდა და გამოჩნდა ის დარჩენილი ნაგებობები, რაც თავის დროზე ფორუმ რომანუმზე არსებობდა, ანუ თითქმის უმეტესობა დანგრეული იყო და დღეს მხოლოდ მათი საძირკვლები ეს მიხედვით მოხდა აღდგენა და ესე ვთქვათ რეკონსტრუქცია ამ ნაგებობებისა. მაშასე, ანუ რესპუბლიკის ხანის ფორუმი, ფორო რომანო, როგორც მას უწოდებენ, სწორედ აქედან იწყებენ ხოლმე უფრო მეტად გიდებს მოყავთ ტურისტები სწორედ ამ ადგილიდან და რომის დათვალიერება და გაცნობა რომთან სწორედ მისი უძველესი ნაწილიდან იწყება, ანუ ფორუმ რომანუმიდან. ფორუმ რომანუმის სახე და მისი დაგეგმარება, რაც წითლად არის აღნიშნული, ეს არის რესპუბლიკის ხანის ფორუმები და მას უკვე შემდგომში თანდათან ემატება იმპერატორთა ფორუმები. ანუ ეს საწყისი პერიოდია, მე-4 და პირველი საუკუნე და ეს უკვე პირველიდან მე-4 საუკუნე ჩვენი წელთაღრიცხვით.
თუ შევადარებთ ამ ორ ნაწილს, რომის აი ამ ორ ნაწილს და ორივე ეპოქის ფორუმებს, თვალთაც შესამჩნევია, რომ რესპუბლიკის ხანის ფორუმზე დაგეგმარება იყო ქაოსური. ეს ნაგებობები ერთ პერიოდში არ აშენდა, ანუ სხვადასხვა დროს შენდებოდა და რა ადგილიც რჩებოდა აქ გამონთავისუფლებული, ან თავისუფალი იქ დგავდნენ ამათვის ნაგებობას. ამიტომ არავით არის სისტემატიზაცია, ესე ვთქვათ, აი ამ ნაწილის არ არსებობდა და სხვადასხვა დანიშნულების ნაგებობები იყრიდა თავს. გარდა ამისა, რადგან ეს მაინც საბაზრო მოედანი იყო, თავდაპირველად სწორედ აქ მდებარეობდა სხვადასხვა ბაზრები. კერძოდ ეს იყო პისკარი, უმიანო თევზის ბაზარი, ეს იყო ადგილი, სადაც ხარებით ვაჭრობდნენ, ანუ ხარების ბაზარი, ბოსტნეულის, ვთქვათ, ხილის ბაზარი. და როდესაც თანდათან ივსებოდა უკვე უფრო აუცილებელი და საჭირო იგივე ტაძრებით, იგივე ვთქვათ, კურია, ეს ახლო სენატის შეკრების ადგილი, ბაზილიკები, ხო? მაშინ რა თქმა უნდა უკვე ბაზრის ადგილი აქ აღარ დარჩა და ბაზრების გადატანა მოუწიათ ქალაქის სხვადასხვა ნაწილებში. და უკვე მე გაჩვენებ წინა ლექციაზე, როდესაც საუბარი მქონდა ვესტას მრგვალ ტაძარსა და ფორტუნა ვირილისის ტაძარზე, რომლებიც განთავსდა ხარების ბაზარზე. რა მე გამოკითხვის დროს არ დაწვრი, აი რაც მე ხა მოუყევი ძირითადად ეს იქნება, რომ ქაოსური დაგეგმარება ქონდა, რომ სხვადასხვა პერიოდის ნაგებობებია და ძირითადად უნდა ჩამოთვალოთ კონკრეტულად რა ნაგებობები განთავსდა რესპუბლიკის პერიოდის ფორუმზე. ანუ პირველი, რაც მინდა დავასახელო, ცოტათი ამაღლებულ ადგილას მდებარეობდა არქივის შენობა, რომელსაც ეწოდებოდა ტაბულარიუმი. ეს ტაბულარიუმი თავისი თაღებით გადმოხურებდა ზევიდან ამ ფორუმს და ტაბულარიუმის მეორე სართულიდან ეშვებოდა 40 საფეხურიანი კივე, საიდანაც უკვე კაპიტოლიუმის მოედნიდან შესაძლებელი იყო პირდაპირ დაშვება ამ კივით, ანუ გარშემოვლის გარეშე. პირდაპირ შეეძლო დაშვება უკვე აი ამ ფორუმზე. აქ მდებარეობდა ძალიან ბევრი ტაძრები. აი ეს ტაძარი, ეს ტაძარი, დიოსკურების ტაძარი, ეს გახლავთ სატურნის ტაძარი. აქვე განთავსდა ორი ტრიუმფალური თაღი. ეს გახლავთ იმპერატორ უკვე გვიან, იმპერატორ სეპტიმიუს სევერუსის თაღი და იმპერატორ ტიტუსის თაღი, რომლებაც ფაქტობრივად ჩაკეტ და ორივე მხრიდან ეს ფორუმი და მასზე განთავსება უკვე ორ მხრივ ბაზილიკებზე, რადგან რაღაცნაირად ერთი გძივი ღერძის გასწრებ ჩამოყალიბ. მის ორივე მხარეს მდებარეობდა ბაზილიკები, ემილიუსებისა და იულიუსების ბაზილიკა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ სიტყვა ბაზილიკას აღვიქვამთ როგორც ადრექრისტიანულ პერიოდში თითქოს და საკულტო ნაგებობას. მაგრამ სწორედ საკულტო ფუნქცია ბაზილიკას ენიჭება მეხუთე საუკუნიდან, მას შემდეგ, როდესაც კონსტანტინე დიდი ქრისტიანობას სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადებს, ქრისტიანებს უკვე აღარ ეშინიათ, ესე ვთქვათ, საჯაროდ ჩვენება და ვიცი და გამოაშკარება თავისი წამსისა და უკვე იწყებენ ფიქრს იმაზე, თუ როგორი სამლოცველო აშენონ. და პირველი ნაგებობები, რომლებსაც ისინი აღმართავენ მეხუთე საუკუნიდან, ეს უკვე გახლავთ სწორედ ბაზილიკები, რომელთა ფორმა ნაწილობრივ სწორედ აი ამ ბაზილიკების ფორმიდანაც ერთ-ერთი ვარიაცია იმისა, თუ საიდან წარმოიქმნა ქრისტიანული ბაზილიკა, ერთ-ერთი ვარიანტად სახელდება სწორედ რომაული ბაზილიკები. მაგრამ ამ შემთხვევაში რომში ბაზილიკას საკულტო, აი ესეც ამასაც ვიკითხავ აუცილებლად, იმიტომ რომ არ უნდა შეგვეშალოს, საკულტო ფუნქცია ენიჭება ქრისტიანულ პერიოდში და ბაზილიკას ანტიკურ რომში ქონდა საერო საბირჟო დანიშნულება. ანუ აქ იყრივებოდა ხალხი, სეირნობდნენ აი ამ სივრცეებში და ამ თაღედების ქვეშ და ყველაფერთან ერთად იმართებოდა ბირჟა. ანუ ვაჭრობაც მიმდინარეობდა. იმიტომ არის, რომ ფორუმები რომში
სავაჭრო ფუნქციაც ქონდა ფორუმებს, არა მარტო საბაზრო ფუნქცია, არა მარტო თქვა ცერემონიების და მსვლელობების ადგილი, არამედ ვაჭრობის ადგილიც გახდა და ისეთ ბირჟა იყო არა მარტო სავაჭრო ადგილი, არამედ ბირჟაც იყო აი ამ ბაზილიკებში. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ბაზილიკები ისე იყო განთავსებული აი ამ ღერძის ნახეთ, აი ამ ღერძის გასწვრივ, როდესაც იწყებოდა მსვლელობა და მოემართებოდა ამ მოედნის გასწვრივ, შესაბამისად მდიდარი ფენა აი აქ დგავდნენ უკვე სკამებს და ბაზილიკის ამ იარუსებს იყენებდნენ უკვე სამაყურებლო რიგებად. ანუ ესეთი ბაზილიკები რომში მრავლად შენდებოდა. გარდა ამისა, ერთ-ერთ კუთხეში განთავსდა უკვე ეგრეთ წოდებული კურია, რომელიც კარგად არის დღეს შემორჩენილი, კარგად არის შემორჩენილი მისი მთლიანად მთელი აგური და მისი შიდა სივრცეც კი. აქ ისე ვთქვათ, ტახტზე იჯდა იმპერატორი და იმართებოდა სენატის შეკრებები. აი დღევანდელი სახე როგორი არის იმ ნაგებობებისგან, მცირე რამ არის შემორჩენილი, თუმცა აი სწორედ ეს გახლავთ კურია, ეს არის სეპტიმიუს სევერუსის თაღი, სად არის და არ ჩანს აქ, ეს არის მაქსენსიუსის ბაზილიკა, ანუ კონსტანტინე დიდის ბაზილიკა, რომელიც მოგვიანებით აშენდა უკვე იმპერატორ კონსტანტინეს დროს. ხო, ტაბულარიუმი, აქ ხედავთ ვესპასიანეს ტაძარი, კონკორდიის ტაძარი, მრგვალი ტაძარი, ანუ კასტორსა და პოლუქსის ტაძარი, იყო ასევე მრგვალი ტაძრები ვესტას სახელზე აშენებული და ასე შემდეგ. აი ეს უკვე ნაშთები გახლავთ იულიუსებისა და ემილიუსების ბაზილიკისა. ნუ ამ კაძზე რა თქმა უნდა ჩანს უკვე სრულყოფილი სახით ეს ტაძრები, მათი განთავსება და ის სადღესასწაულო მსვლელობები, რომლებიც იმართებოდა ამ ფორუმებზე და აი ამ ვრცელ მოედნებზე. შესაბამისად, როდესაც მე ვახსენე იმპერატორის გამოსვლა საზოგადოების წინაშე, ახედავთ რამდენად აწეულია ეს პორტიკები, ამიტომ იმპერატორი უკვე ადიოდა აი ამ ტაძარში და ამ პორტიკში დგებოდა და ის უკვე მიმართავდა საზოგადოებას და საერთოდ ტაძრები ყოველთვის მიმართული იყო მოედნისკენ, ამიტომ ამისი პრობლემა ნამდვილად არის და იმპერატორი მიმართავდა საზოგადოებას. არსებობდა ასევე დამატებით კიდევ ტრიბუნები, სწორედ აი ეს სვეტები აღნიშნავს კიდევ ამაღლებულ ადგილს, ანუ მათ როსტრები ეწოდებოდა და აქედანაც შეიძლებოდა აი ამ კაცს უფრო კარგად ჩანს, აი ეს გახლავთ უკვე როსტრები, საიდანაც იმპერატორი გარდა თქვათ აი ამ ტაძრისა მიმართავდა საზოგადოებას. როდესაც ბერძნები თვლიდნენ იმას, რომ მათი დელფოში იქ სადაც განთავსდა ქვა ონფალოსი მითის თანახმად, სადაც ორი არწივი დაეშვა, ხო? და ისინი თვლიდნენ, რომ სწორედ აქ მდებარეობს სამყაროს ცენტრი, რომაელებისთვის სამყაროს ცენტრად მოიაზრებოდა აი ეს ადგილი და აღნიშნული იყო ოქროს კონუსით. ნუ კარგად ჩანს, ხო? ეს ორი ბაზილიკა და ზედა იარუსები გამონთავისუფლებული სამაყურებლო რიგებისთვის. შესაბამისად, როდესაც ვახსენებ სიტყვა ბაზილიკას, აქ უკვე იკეთება და გახსოვთ თქვენ, თუნდაც ეგვიპტეში ერთ-ერთი ვერსია, იქ ვახსენეთ ბაზილიკური ჭრილი, როდესაც გვერდითან ნავები უფრო დაბალი იყო და ცენტრალური ნავი აწეული და გადახურული ორქანობიანი გადახურით, სწორედ ასეთი სახე მიიღო ქრისტიანულმა ბაზილიკამ და ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ დონეთას ხვაობას და რომაულ ბაზილიკებშიც ესეთ სახეზე გვაქვს. აი ნუ უკვე დღევანდელი სახე ამ ფორუმებისა, თუ უფრო კარგად დავაკვირდები თითოეულ აი ამ ნაგებობას, რომლებიც აქ იყო განთავსებული, დაწყებული როსტრებიდან, აი ხედავთ კარგად უკვე რეკონსტრუქციასაც და რა შემორჩა დღევანდელ დღეს ამ როსტრებიდან, ერთი ორი სვეტია
ხოლო შემორჩენილი. ეს უკვე ემილიუსების ბაზილიკა, სადაც ჩამოყალიბდა თაღოვანი კამაროვანი გასასვლელები, გადახურული იყო თაღები და ეს ორი ბაზილიკა ერთმანეთის პირისპირ განთავსდა და ორივე ფაქტობრივად მათი ფასადები ერთნაირად იყო მორთული. ეს უკვე იულიუსების ბაზილიკა, ძალიან ხშირად ბაზილიკის ზედა ნაწილშიც და თაღებს შორის დგავდნენ ხოლმე ქანდაკებებს. აი ეს ზუსტად ეს ახასიათებდა რომაულ არქიტექტურას. აი სწორედ კოლოსეუმშიც თუნდაც რომ ავიღოთ მარცელას თეატრს, ჩვენ შემდეგ ლექციებზე ვნახავთ, ქანდაკებები ამშვენებდა ხოლმე აი ამ თაღოვან თაღედებს უფრო სწორად. შიდა ინტერიერს თუ დავაკვირდებით, აქ უკვე სახეზე გვაქვს ჩვენ გაყოფა კლიანა თელი სივრცისა სვეტების მეშვეობით. აი ნახეთ, ეს არის სვეტების რიგი. ნო შეიძლება ყოფილიყო ან 5 ნავად გაყოფილი, ან 3 ნავად. შესაბამისად უკვე ქრისტიანულ ეპოქაში წარმოჩნდა ნავების სისტემა, ანუ იმის და მიხედვით თუ შიგნით სვეტების რა რაოდენობა ყოფდა, ანუ რამდენი რიგი ყოფდა შიდა სივრცეს, იყო ან 1 ნავიანი თუ საერთოდ სვეტი არ არსებობდა, ან 3 ნავიანი ან 5 ნავიანი ბაზილიკა. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვა, უბრალოდ ნავი ეწოდა უბრალოდ ქრისტიანულ ეპოქაში, მაგრამ ნავი მიანიშნებს სწორედ აი იმ გრძივ სივრცეს, რომელიც ადამიანს, რომელსაც ადამიანი მიყავს შემოსასვლელიდან საკურთხევლისკენ. აი სწორედ ესეთი ნავებისგან იყო შემდგარი რომაული ბაზილიკებით და უბრალოდ აქ, რა თქმა უნდა, აფსიდები არ გვხვდება, აქ უბრალოდ მთავრდებოდა ასეთივე თაღები და ესეთი იყო შიდა სივრცე და სწორედ აქ იკრიბებოდა ხალხი და აქ ჭობდნენ და აქ დისპუტობდნენ. აი ეს ჭრილი. რა შეიძლება უკვე კურიას, რა თქმა უნდა, როდესაც მიწამ დაფარა მთელი ეს ტერიტორია, კურიაც აი აქ ჩანს ამ ფოტოზე, როგორ იყო მიწით დაფარული და გაწმენდის შემდეგ როგორ წარმოშდა ერთელი თავისი დიდებულებით. ასევე შემორჩენილია ინტერიერი და აქ ხედავთ ჩვენ რომ მოზაიკური ატაკები ძალიან კარგად არის შემორჩენილი და სენატის წევრები როგორ ისხდნენ ამ ცენტრ ალური სივრცის ორივე მხარეს და მათ თავში იმპერატორი. აი რაც შემორჩა დღეს შიდა სივრცისგან, სწორედ ის ადგილი სადაც იმპერატორი იჯდა, ასეთი სახით არის შემორჩენილი და რაც შეეხება მოზაიკური ატაკებს, რა თქმა უნდა რომაულ პერიოდში ჯერ ვერ მივიდნენ იქამდე რომ შეექმნათ ისეთი მოზაიკა, რომელიც გამოავლენდა თუნდაც ადამიანის სახის ფორმას, ხო, ან მოცულობაში წარმოჩა. ამიტომ ძალიან ხშირად, იმიტომ რომ კენჭი იყო ძალიან დიდი ზომის და ის არაძლებდა ფორმის მოდელირებას, ამიტომ ძალიან ხშირ შემთხვევაში რომაული პერიოდის მოზაიკები არის უფრო მეტად გეომეტრიული ორნამენტი, სხვადასხვა ისეთი ულამაზესი ორნამენტი მართალი გითხრათ და იყენებდნენ ან მუქ შინდისფერს, ან მუქ მწვანეს, ან მუქ კრემისფერ ფერს. Ну, რა თქმა უნდა, ამასთან ახლდა არა მარტო მოზაიკური ატაკების შექმნა, ამ დიდართა საცხოვრებელ ვილებში მარმარილოს იატაკებიც კი გვხვდება. აი სწორედ კურიის იატაკიც ასე არის მოპირკეთებული, ანუ მწვანე და შინდისფერი მოზაიკის მონაცვლეობით. თუ წარმოვიდგენთ აი ამ ჭრილს, ანუ რა ხდებოდა ვთქვათ ბაზილიკებში, რაც მე ვისაუბრე და როგორი იდგა კურია მათთან მიმართებაში, ნუ აი ამ ფოტოზე შეიძლება განსაზღვროთ უკვე საერთოდ რა ხდებოდა ფორუმზე, როგორი მოედანი იყო და რეალურად რომელთა ცხოვრების წესიც კი იყო ყოველ დღე მოსვლა, ერთმანეთთან შეხვედრა, ერთმანეთთან საუბარი, რაღაცა თუნდაც ძალიან ხშირად გამოცხადება სხვადასხვა ბრძანებებისა,
ხდებოდა ყოველთვის ფორუმზე, ამიტომ ისინი რომ ყოფილიყვნენ მუდმივად მონაწილე, ისინი ყოველ დღე მოინახულებდნენ ამ ადგილს და ერთმანეთთან აზრის გასვლა, გამოცვლა ხდებოდა. ნუ რა ტაძრები იდგა ამ ნაწილში? ეს არის ერთ-ერთი ტაძარი, იყო დიუსკურების ტაძარი, რამოდენიმე სვეტია მისგან შემორჩენილი, ან მაგალითად თუნდაც სატურნის ტაძარი, ეს გახლავთ სატურნის ტაძარი და მისგან მხოლოდ ეს ნაწილია შემორჩენილი დღევანდელ დღეს. საკმაოდ ამაღლებულ პედესტალზე იდგა, საკმაოდ მაღალი კიბით ხდებოდა მასზე ასვლა, ამიტომ ძალიან მარტივი იყო ზევიდან მთლიანად მთელი ფორუმის აღქმა. ეს გახლავთ უკვე კონკორდიის ტაძარი და თუ დავაკვირდებით, რაზეც მე უკვე ვისაუბრე, თუნდაც ეტრუსკების მაგალითზე და ფორტუნა ვირილისის ტაძრის მაგალითზე, უკვე ნაწილობრივ რომაული ტაძრები შეიქმნა, აი ეს წინა ნაწილი, ფრონტონების, სვეტების განთავსება, ხო? ეს რა თქმა უნდა ბერძნული გახლავთ. რაც შეეხება ეტრუსკული ვარიანტი, ეტრუსკული ეს არის ეს წინა, ესეთი საკმაოდ ესეთი გახსნილი და ღრმა პორტიკი და მის უკამდებარე სივრცე. გარდა ამისა, ბერძნებისგან ისესხეს აგრეთვე ის, რომ ცელა გაგანიერდა და უკვე მიებჯინა აი ამ გარეთა სვეტებს, რომლებიც წარმოჩნდნენ როგორც ნახევარ სვეტები ამ ფასადის როგორც დეკორატიული ელემენტები. თუმცა არავითარ შემთხვევაში აქ დეკორატიულობაზე საუბარი ექნება, ერთი შეხედვით ასე ჩანს, თუმცა რა თქმა უნდა მთლიანად მთელი გადახურვა, ეს ორქანობიანი გადახურვა რას იჭერდა ეს გვერდითა სვეტებიც თანაბრად. აქვე იდგა ასევე ვესპასიანეს ტაძარი. თუ მაგალითად ბერძნულ ტაძრებში ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ აი 9 ტიპი ბერძნული ტაძრისა, ამ შემთხვევაში ფაქტობრივად ერთი ტაძრის ერთ ტიპზეა საუბარი. უბრალოდ გაბარიტებს აქვს მნიშვნელობა, ზოგიერთი უფრო მცირეა, ზოგს უფრო 6 სვეტი აქვს, ზოგს 8 სვეტი აქვს წინა ფასადზე და ისინი ერთმანეთისგან განსხვავდება მხოლოდ და მხოლოდ ზომებით. ხო, აი ეს კიდევ ნუ ეს რაც შეეხება უკვე ტაბულარიუმს, ტაბულარიუმი ეს არის ხედი ტაბულარი, არა მაპატიეთ, აი ეს არის ტაბულარიუმის შენობა, სადაც პირველად გაერთიანდა თაღი ორდერთან და რომაულ ხუროთმოძღვრებაში წარმოჩნდა როგორც ესეთი სტრუქტურული ელემენტი ორდერული თაღები. ეს გახლავთ უკვე ტაბულარიუმის ფასადი, სადაც სწორედ ეს ორდერული თაღები ძალიან კარგად არის წარმოდგენილი და დღესაც შემორჩენილი და მის უკანა მხარეს უკვე გაიშალა კაპიტოლიუმის მოედანი, რომელსაც უკვე ესე ვთქვათ, რომელიც უკვე წესრიგში მოყავს და აპროექტებს მიქელანჯელო ბუონაროტი. სწორედ აქ მის ორივე მხარეს განთავსდა უკვე მუზეუმები და ერთ-ერთი სწორედ ეს მუზეუმი გახლავთ მობილი ეტრუსკული მუზეუმი. აი თაღი ძირითადად კომპოზიტორი კაპიტელთან გაერთიანდა, ორდერთან გაერთიანდა და წარმოიქმნა ორდერული თაღები. აი სწორედ ტაბულარიუმის შიდა გალერეებით წარმოადგენდა თაღოვან კამაროვან გადახურებს და ეს გახლავთ უკვე სწორედ ის კივე, საიდანაც პირდაპირ ეშვებოდნენ ტაბულარიუმიდან, ანუ კაპიტოლიუმის ბორცვიდან უშუალოდ ეშვებოდნენ ფორუმ რომანუმზე. ორი ტრიუმფალური თაღი, მე ხარ არ დავწვრილმანდები ამ ტრიუმფალური თაღების აღწერა და ცალკე ლექცია მექნება ტრიუმფალური თაღები რომში, ამიტომ უბრალოდ აქ ორივე ერთად არის წარმოდგენილი, როგორც შემკრელი, ასე ვთქვათ, ფორუმ რომანუმისა, ერთი ერთ ბოლოში, მეორე ბოლოში. ნუ ვესტას ტაძარი, მრგვალი ტაძარი, რომელიც ასეთივე ტაძარი იდგა იმაზე ხარების ბაზარზე და აქ უკვე ხედავთ ცოტათი განსხვავებული არქიტექტურა იმ მხრივ, რომ მას საკმაოდ მაღალი ცოკოლი სართული აქვს, საკმაოდ მყარი თითქოს და საფუძველი, რომელიც ზევით უკვე კორინთული სვეტები გარშემოულის მთლიანად მთელ ნაოს.
რომულუსის ტაძარი, ფაუსტინას ტაძარი, ანუ ძალიან სხვა გვიანი პერიოდის ნაგებობები გახლავთ. რაც შეეხება მაქსენციუსის, ანუ იგივე კონსტანტინეს ბაზილიკა, ძალიან საინტერესო ნაგებობაა იმ მხრივ, რომ აქ უკვე ჩვენ გვხვდება ჯვაროვან კამაროვანი გადახურვები. რა განსხვავება არის თაღოვან კამარასა და ჯვაროვან კამარას შორის? აი თუ წარმოვიდგენ ჩვენ და გაჩვენებთ კიდევაც, აი ეს არის თაღოვანი გადახურვა. ამ შემთხვევაში ეყრდნობა ეს თაღი ეყრდნობა ორ საყრდენს, ანუ ორ კედელს, ხო? და თუ საუბარი არის ჯვაროვან კამარაზე, აი ნახეთ, მაშინ უკვე ჯვარი უნდა გაკეთდეს და მაშინ შესაბამისად დაეყრდნობა უკვე ოთხ სვეტს, ანუ ოთხი სვეტის აუცილებლობა, ოთხი სვეტი აუცილებელია ჯვაროვანი კამარის შესაქმნელად. დღევანდელ დღეს აი ამ ну წინვალი ნაგებობი და წინვალი ბაზილიკიდან დღეს მხოლოდ ერთი კედელია შემორჩენილი, ამასაც თავისი მიზეზი გააჩნია, ეს უკვე მთლიანად მთელი პანორამა ფორუმ რომანუმზე. და რაც შეეხება კონსტანტინეს დროს 307-312 წელს უკვე დაამთავრა კონსტანტინემ, ანუ ეს უფრო გვიანი ნაგებობა გახლავთ ფორუმ რომანუმისა, რომელიც მის ერთ-ერთ ბოლოში განთავსდა და აქედან უკვე შესაძლებელია გამოსვლათ კიდევ ერთი ტრიუმფალური თაღი დგას და უკვე გამოვდივართ კოლოსეუმთან. მაქსენციუსის ბაზილიკა თავისი გაბარიტებით ძალიან დიდია, ძალიან მასშტაბურია და აი ეს ჯვაროვანი კამარები სამწუხაროდ თვითონ არქიტექტორის მიერ გათვლილი იყო ჯვაროვანი კამარების ესე იგი სიმძიმის ძალის განაწილება ძირითად საყრდენებზე, მაგრამ მიუხედავად ამისა მოხდა მათი ჩამონგრევა და დღეს მხოლოდ აი ეს ერთი ფასადია შემორჩენილი და აი ამ კამარების ჩამოშლა გამოიწვია აი ამ იმპოსტი ეწოდება აი ამ ნაწილს, ანუ იმპოსტების სისუსტე. მათ ვერ გაუძლეს, ვერ აიტანეს ესეთი დიდი სიმძიმე ასეთი კამარებისა და სწორედ ისინი გახდა მიზეზი მთლიანად კამარები ჩამოსვლა. როდესაც საუბარი გვაქვს ჯვაროვან კამარაზე, ამიტომ აქ ძალიან კარგად არის წარმოდგენილი და თქვენ ხედავთ ოთხი მასიური საყრდენი, რომელზეც ერთი ჯვარი ჩნდება და ერთი ჯვაროვანი კამარა ჩნდება. რატო ვაკეთებ აქცენტს ამ მაქსენციუსის ბაზილიკაზე? იმიტომ რომ სწორედ მაქსენციუსის ბაზილიკის გეგმა იყო აღებული შემდგომში უკვე ბიზანტიის პერიოდში კონსტანტინოპოლში, ანუ იგივე დღევანდელ სტამბულში, ცნობილი აია სოფიას გეგმაში. ამიტომ ეს გეგმა გამეორდა უკვე ბიზანტიის პერიოდში აია სოფიას დაგეგმარების დროს. ნუ მას ემატება უკვე ისევ ანტიკური პერიოდის რომის ბრწყინვალე ნაგებობის გუმბათი, როგორც იყო პანთეონი. მიუხედავად იმისა, რომ ეს მალებს შორის მანძილი, აი ნახეთ ამ მალსა და ამ მალს შორის მანძილი 25 მეტრია და საკმაოდ ესეთი დიდი, ამიტომ სავარაუდოდ ეს იმპოსტის ნაწილი კიდევ უფრო მყარი უნდა ყოფილიყო, რათა სიმძიმის ძალისთვის გაეცლო. გამჯენი ძალა ძირითადად 7000 ტონის მქონე, წარმოგიდგენიათ რა სიმძიმე იყო, ამიტომ ესეთ მათ ხელმა სვეტებმა ვეღარ აიზიდა თავისთავზე აი ეს სიმძიმის ძალა და ამიტომ მოხდა ჩამონგრევა. შიდა ინტერიერები მდიდრულად იყო მორთული და ძირითადად ასეთ ბაზილიკებში იყენებდნენ რომაული თერმების შიდა გაფორმებას, სადაც მდიდრული მარმარილოს იატაკები ან მოზაიკები ჭერზე ან იატაკზე მოზაიკები, ანუ ეს იყო მათი დაფარვა კერამიკული ფილებით, აი როგორც ვთქვათ, აი ქვედა ნაწილში ვხედავთ და
თვითონ აქსესიუსის ბაზილიკის ერთ მხარეს ჩდება ესეთი აფსიდა ეწოდება ესეთ მომრგვალებულ ხაზს. რა თქმა უნდა, ქრისტიანულ ტაძრებში ჩვენ უკვე ყველა მემგონი კარგად ვიცით აფსიდის ნაწილი რომელია, რომელიც საკურთხევლი და საკურთხევში დაინტერესში ეს არის საკურთხეველი და გარეთა მხრიდან არის მომრგვალებული ნაწილი, რომელიც მიანიშნებს საკურთხევლის ნაწილს. სიმბოლიკაზე მერე ვისაუბრებ, იმიტომ რომ თავისებური დატვირთვა ჰქონდა ყოველთვის. აი ნახეთ, როგორი მდიდრულია ინტერიერები და როგორი მდიდრულად მორთული. თუ აქ იყო გვერდით ნაწილებში თაღოვანი გადახურები და თაღოვანი კამაროვანი გადახურები, ცენტრალური ნავი უკვე შიდა მხრიდან ესე გამოიყურებოდა ჯვაროვანი კამარებით. აი სწორედ აი ამ ნიშაში უკვე ტახტზე ნიშნა კონსტანტინე დიდი. ეს იყო საკმაოდ დიდი და მონუმენტური ქანდაკება, რომლისგანაც მხოლოდ ცალკეული ნაწილებია დღეს შემორჩენილი. რაც შეეხება აი ამ ნაწილებს, ნახეთ, აი მინდა რომ დღე აქვე აგიხსნათ რა არის აი ესენი. ესეც იყო გათვლილი თაღების შესამსუბუქებლად და მათ კესონები ეწოდება. ეს არის ესეთი დეკორ, თითქოს ისინი დეკორატიულ ელემენტებად წარმოჩნდება, თუმცა საკმაოდ დიდი მასა ქვისა სცილდება ზედაპირს და მათ კესონი ანაცვლებს, იმიტომ რომ კესონი ესე თითქოს პერსპექტივაში სიღრმისკენ მიემართება და სწორედ ის მასა ქვისა კიდევ აკლდება გადახურვას და მიუხედავად ყოველივე ამისა მაინც არ უშველა, თუნდაც თაღებით შემსუბუქება ამ ნაწილისა, თუნდაც კესონებით შემსუბუქება ამ ნაწილისა და ეს ნაწილი მთლიანად ეს კიდევ ერთხელ მეორე ჩამოგრული. აი ეს არის კესონები, აი აქ კარგად მოჩანს ეს კესონების მთელი სისტემა, მეთომედ ეს უზარმაზარი თაღები და ძირთადად რომაული აგურით იყო ნაშენი და ეს გახლავთ სწორედ ეს იმპოსტებიანი სვეტები, რომელიც ფარა და მადა სადღეს ფაქტობრივად ისინი სადღესასწაულოთაც აფორმებდა აი ამ შუა ნავს და გვერდითა ნავების შემაერთებელ ელემენტათაც წარმოჩდებოდა, აი ამ თაღების შემაერთებელ ელემენტად წარმოჩდებოდა. ხო, ну აი რაც დარჩა, თუმცა მისი габаრიტები და მისი ზომები დღეს შემორჩენილია თქვენ რომ ხვდებით ამ სივრცეში, ნახეთ ადამიანის მასშტაბი, მასშტაბთან შედარებით რამდენად гранდიოზულია და თავის დროზე ალბათ რამდენად гранდიოზული იქნებოდა ეს მაქსესიუსის ბაზილიკა. ეს უკვე ქანდაკება, რომელიც თვითონ კონსტანტინე დიდის დიდს ეკუთვნის და შემორჩენილია, თავი კარგად არის შემორჩენილი, ხარი, ხელი და გონი მუხლი. ეხა გადავდივარ უკვე ძველი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნიდან ახალი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში. დაიწყო თანდათან შენელო, მაგრამ ეს პროცესი რა თქმა უნდა გაგრძელდა შემდგომში და პირველი იმპერატორი, რომელიც იწყებს შენებლობას, გახლავთ იულიუს კეისარი. იულიუს კეისარი, აი მე მინდა რომ ისევ დავბრუნდე უკან. აი ნახეთ, რა თქმა უნდა, იმპერატორს უნდა აღნიშნოს თავისი გამარჯვებები, მაგრამ უკვე ადგილი რესპუბლიკის ფორუმზე აღარ იყო. ის კი არა, ბაზრებიც გაიტანეს აქედან და მაინც ადგილი არ იყო. თუმცა იულიუს კეისარმა აი ამ კუთხეში, ნახეთ, აი ცოტათი მოშორებით აი ამ თავარი მოედნიდან, აი ამ კუთხეში მოძებნა ადგილი და აღმართა თავისი ფორუმი, სადაც ჩამოყალიბდა ძირითადი სტრუქტურა ფორუმისა, რომელსაც უკვე შემდგომში ვინც აშენებს, ანუ ცნობილი იმპერატორები, შემდგომში ავგუსტუსი, ვესპასიანე, ნერვი და ტრაიანე. აი სწორედ მათ ეკუთვნის ეს დანარჩენი ფორუმები. საერთოდ ჯამში გამოვიდა ხუთი ფორუმი. ამ შემთხვევაში განსხვავებით რესპუბლიკის ფორუმისგან, რა თქმა უნდა, უფრო მეტად მოწესრიგებული ხასიათი აქვს, იმიტომ რომ სწორედ იულიუს კეისრის დროს ჩამოყალიბებული კანონიკა ფორუმის
მშენებლობაში და მის დაგეგმარებაში შენარჩუნდა და შეინარჩუნეს სხვა იმპერატორებმა. რას ეხებოდა ეს და რაზე მაქვს მე კონკრეტულად საუბარი? ეს არის წაგრძელებული ფორმის გრძელი მოედანი, რომელშიც აი მოედანზე შესვლა განსაზღვრული იყო ტრიუმფალური თაღით. აი ეს იყო ტრიუმფალური თაღი. შემდეგ ხდებოდნენ მოედანზე, მოედნის ცენტრში, სულ ბოლოს უკვე რა შენებოდა, იდგმებოდა პედესტალზე მდგარი იმპერატორის ცხენზე ამხედრებული, ესე ვთქვათ, იმპერატორის ქანდაკება. მის ორივე მხარეს კოლონებით შემოსაზღვრული ღია პორტიკები ორივე მხარეს და ფორუმის ბოლოს უკანა კედელზე უკვე ტაძარი. აი ამიტომ არის რომ სწორედ იმპერატორი ამ ტაძრის ამ ადგილიდან უკვე მშვენივრად ხედავდა მის წინ მდგარ საზოგადოებას. აი ეს კანონი, ტრიუმფალური თაღი, პორტიკები, ტაძარი და ცენტრში ქანდაკება უკვე გამეორდა ასევე სხვა იმპერატორებთან. და თავისთავად ეს გალერეები, ანუ ეს პორტიკები იყო მზისგან დაცვის საუკეთესო საშუალება. აქაც გვხვდება კესონირებული ჭერები, რომ დიდრად მორთული კაპიტელებიანი სვეტები და სასეირნოდ გამოყოფილი სივრცე, რომელიც რომელსაც ძალიან კარგად იყენებდნენ რომაელები. აი ეს გახლავთ ცეზარის ფორუმი. აი ცეზარის ფორუმის პერპენდიკულარულად უკვე იწყებს მშენებლობას. აი ნახეთ, აი ამ ღერძის პერპენდიკულარულად მშენებლობას იწყებს უკვე იმპერატორი ავგუსტუსი და ავგუსტუსის ფორუმი, ეს იულიუს კეისრის ფორუმისგან რაც არის დღეს შემორჩენილი, სწორედ ეს გალერეები, ეს პორტიკები, რომელიც გარშემოვლინდა და ტაძრის მცირედი ნაწილი მხოლოდ. აი ნახეთ, ეს არის უკვე მთლიანად რესპუბლიკის ფორუმი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, და ეს უკვე იმპერატორთა ფორუმი. აი ნახეთ, იულიუს კეისრის ფორუმის პერპენდიკულარულად მშენებლობას იწყებს უკვე ავგუსტუსი. როდესაც თქვი რომ სუგურუს კვარტალიდან აი ხანძრების გამო აღმართეს პირველ რიგში მაღალი კედელი, მეთქი სწორედ ეს კედელი რა კარგად მოჩანს და როგორ არის შემოსაზღვრული და როგორ იცავს აი ამ ფორუმებს ამ ნაწილისგან. რა თქმა უნდა, აქ ამ კედელში დატოვებული იყო პატარა ტრიუმფალური თაღები, საიდანაც უკვე შეეძლოთ ამ კვარტალიდან აი ამ კვარტალში გამოსვლა ადამიანებს სწორედ აი ამ ტრიუმფალური თაღის გავლის შემდეგ. მოკლედ ავგუსტუსის შემდეგ ამ შენებლობას აგრძელებს იმპერატორი ვესპასიანე. შემდეგ აი ამ ორ ფორუმს შორის რჩება ვიწრო გასასვლელი და ეს გასასვლელი აითვისა იმპერატორმა ნერვიმ და გასასვლელი ფორუმი ეწოდა მას და ბოლოს უკვე იმპერატორი ტრაიანე ყველაზე დიდ ფორუმს აშენებს ამ ამა და საბოლოო ჯამში ყალიბდება ერთმანეთის გვერდზე მდგარი ქაოსური განაშენიანების მქონე რესპუბლიკის ხანის ფორუმი და რეგულარული დაგეგმარების მქონე იმპერატორთა ფორუმები. გამიხილოთ ახლა, რა თქმა უნდა, ბოდიში გაწყვეტინეთ. შემოვიდეთ ხო ისე ხალ იწურებათ. ბატონო, გაწყვეტინებს ბოდიში იწურება დრო და გადავაბა ხო მეორე ლექცია? Ну, а это, и, ара, ესენი უნდა ეს თემა უნდა დავთავრო, რა თქმა უნდა. ვიღაცა გაინტერესებს. ავგუსტუსის ფორუმი ინებთ იმას გვერდებს ვისაც არ ჩაუწერია. კარგი, რა შეიძლება ავგუსტუსის ფორმი ოდნავ განსხვავდებოდა იულიუს კეისრისგან იმით, რომ მას უბრალოდ გვერდზე ჰქონდა ორი მომრგვალებული ექსედრა, ანუ მომრგვალებული ფრთები. აქ მიდგა სკამები
და აქ იდგა დიდებული ქანდაკებები ნის აი ამ წრიული ფორმის გასწვრივ. დანარჩენი ფაქტობრივად ყველაფერი იყო შენარჩუნებული ფორუმის დაგეგმარებაში, რომლის უკან არსებობდა აი აქ ერთი ტრიუმფალური თაღი და მეორე აქედან უკვე გადიოდნენ სუბურუს კვარტალისკენ და ცენტრში იდგა მარსისადმი მიძღვნილი ეს გახლავთ სწორედ მარსად მიძღვნილი ტაძარი. გვერდითა პორტიკები ფაქტობრივად იგივეა, ერთადერთი მხოლოდ ეს მომრგვალებული ფრთებია განსხვავება. Ну, а там до зомებს зомებს თუ არ ჩაფლი და ცენტრი უკვე განდაგირო. საერთოდ, ну, ამ ტაძრისგანაც ბევრი არაფერი არ არის შემორჩენილი, მხოლოდ აი ეს რამოდენიმე სვეტი დანარჩენ დღეს თითქმის აღარ არსებობს. ასევე აი ეს არის სწორედ ის ადგილი, სადაც მარსის ტაძარი იდგა. აი სწორედ ავგუსტოს ახასიათებდა არა მარტო თქვათ ტაძრების შენებობა, არამედ ძალიან ხშირად რომში აღმართავდა ხოლმე ესეთ საკურთხეველს. ეს ერთ-ერთი ცნობილი ავგუსტოსის საკურთხეველი გახლავთ, რომელიც აღმართული იყო მარსის ველზე და საუკუნეების მანძილზე ის ღია ცისქვეშ იყო და რა თქმა უნდა ის წინვალე რელიეფები, რომელიც მის როგორც ჩი და ასევე გარე კედლებზე ხვდება დღეს, ზიანდებოდა. ამიტომ გადაწყდა, რომ შეექმნათ მუზეუმი, აი შენებიათ მუზეუმი ერთი ექსპონატისთვის და მართალი გითხრათ, მისი არქიტექტორი წინვალედ გაართვა თავი ამ არქიტექტორმა, ეს გახლავთ ამერიკელი არქიტექტორი რიჩარდ მეიერი, რომელიც ლე კორბიუზიეს დიდი მოტრფიალე გახლავთ და არც ერთ სხვა ფერს არ ცნობს თავის შემოქმედებაში გარდა თეთრისა. ამიტომ მთლიანად ეს მუზეუმი თეთრი, ქათქათა თეთრი ფერის გახლავთ, ერთადერთი ამდიდრებს ტრავერტინის ქვა, რომელიც თავის დროზე აქ ტრავერტინის კედელი არსებობდა შემოსასვლელში და ეს კედელი მან ხელუხლება დატოვა და ერთგვარად აი ქათქათა თეთრი ფერის მოცულობა და ტრავერტინის კედელი ერთმანეთთან წინვალე ესეთ დიალოგს მართავენ. და რიჩარდ მეიერი ყოველთვის ამბობს იმას, რომ მე მიმაჩნია, რომ თეთრი ფერი იდეალური ფერია და თეთრი არასოდეს არ არის თეთრი. ის შეიცავს სპექტრის ყველა ფერს. ამიტომ არის, რომ არ ცნობს არც ერთ სხვა ფერს და მართლაც რომ იქნება მზის ჩაასვლა თუ წითლად ჩადინზე წითელია ეს თეთრი, ხო? ან თუ მოღრუბული ამინდი შეება ნაცრისფერი ან ლურჯიც კი ცოტა შემდა. ანუ ყოველთვის რაღაცა ტონალობები იცვლება, მაგრამ ვერც კი წარმოგიდგენიათ თუ ოდესმე მოხდებით რომში, მე გირჩევთ რომ ეს მუზეუმი დაათვალიეთ, ამიტომ რომ მართლა წინვალი ეს სივრცე, ვერც ერთ ფოტოზე ამას ნამდვილად ვერ შეიძლება, ის განწყობილება, ის შუქჩდილის თამაში, ის მზის ხივების გარდატეხა და ამ თანამედროვეობისა და ძველის კონტექსტი, ეს ნუ წინვალე შედეგი მისცა რიჩარდ მეიერს. მან დაამატა ამ სამუზეუმო სივრცეს გარდა ამ თავარი ნაწილისა, გარდერობისა და ბილეთების სალაროების შესასვლელში და მთლიანად მთელი მუზეუმი ერთ ექსპონატს დაეთმო. აი ხა თუ უფრო ახლოს დავაკვირდებით ამ რელიეფებს, ნახავთ თქვენ თვითონაც როგორი გეომეტრიული ტრადიციული გეომეტრიული ორნამენტი ამკობს და ასევე მცენარეული მოტივები და სხვადასხვა როგორც მითოლოგიური სიუჟეტები, ასევე აქ ჩვენ ვხედავთ იმპერატორ ავგუსტუს თავის გამარჯვებების აღნიშნის მომენტს ჩი ან ომიდან დაბრუნების მომენტში. ვესპასიანემ, როდესაც გაიმარჯვა ერთ-ერთ ბრძოლაში, მან მთელი ნადავლი, რაც ჩამოიტანა რომში, გადაწყვიტა, რომ აეშენებინა ესეთი ფორუმი, აი ეს ფაქტობრივად ფორუმი მისი, სადაც გვერდითა ნაწილებში სამუზეუმო შენობები ააშენა და აქ განათავსა ის
ნადავლის ძვირფასი განძი და ნიმუშები, რომლებიც მას სხვადასხვა ომებიდან ჩამოიტანა. ამიტომ ვესპასიანეს ფორუმს, მას ასევე მშვიდობის ფორუმსაც უწოდებენ, მის დაგეგმარება ისეთივე, ანუ ტრიუმფალური თაღი, ეზო გვერდით აპორტიკები და აი ამ უკვე ტაძრის ორივე მხარეს გახლავთ სამუზეუმო სივრცეები. მან ეზოს ცენტრალურ ნაწილში კლიანად მთელი ეზო გაამწვანა, ერთგვარი პარკი მოაწყო თავისი წყლის სარკეებით, ნაუზებით, ჩადრევნებით და ეს ერთ-ერთი გამორჩეული და განსხვავებული ამ კუთხით ისა, მაგრამ აი ნახეთ რა არის დღეს მხოლოდ შემორჩენილი. ნერვი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ თავის მაგრამ ადგილი ფაქტობრივად ვერც ნახა, ამიტომ ის გასასვლელი სივრცე აქეთ არის ვესპასიანეს ფორუმი, აქეთ ავგუსტუსის და აი მათ შორის მან მოათავსა თავისი ფორუმი და გავიხსენოთ ამ შემთხვევაში ის მომენტი, როდესაც ბერძნულ ტაძარში ქანდაკება რომ უფრო დიდი გამოჩენილიყო, რას აკეთებდნენ? ავიწროებდნენ სივრცეს. ამ შემთხვევაში პირიქით ეს მოედანი იყო ძალიან ვიწრო, ამიტომ ვიზუალური გაფართოების მიზნით, ნახეთ რა მიდგომას მიმართეს. კედელს მოაცილეს 1 მეტრით სვეტები, ამიტომ ადამიანი, რომელიც აკეთა პირველ რიგში, მას თვალთ ხვდება სვეტი და სვეტის მიღმა უკვე რჩება სივრცე და კედელი. აკედას გამომდინარე ესეთი შთაბეჭდილება იქნება, რომ ეს მოედანი იმაზე უფრო განიერია, ვიდრე ის რეალურად არის. ეს არის ესეთი ვიზუალური ეფექტი. გარდა ამისა, ზედა ნაწილში სვეტების ერთი მთლიანი არქიტრავი შექმნეს და განთავსდა ქანდაკებები. Ну, ახაც ეს ტაძარი და ორი თაღით უკვე სუბურუს კვარტალზე იყო გასასვლელი. აი ეს არის ძირითადად ნერვის ფორუმი და დღეს მხოლოდ აი ეს ორი სვეტია იმ სვეტებიდან შემორჩენილი და რატომ? იმიტომ რომ აქ დღეს გადის სატრანსპორტო გზა, რომელმაც ფაქტობრივად მთლიანად მთელი ფორუმების მხოლოდ ერთი კედელი დატოვა და დანარჩენი აი ამ გზამ აითვისა გადაჭრეს ეს გზა პირდაპირ. მეოთხე იმპერატორი, მეხუთე იმპერატორი, იმპერატორი ტრაიანე, რომელიც გაელაშქრა დაკებზე და დაკებზე გალაშქრების შემდეგ მან ყველაზე დიდი ფორუმი ააშენა და უკვე გამოიყენა სხვა იმპერატორების ცალკეული მიდგომები. კერძოდ, ნუ ტრიუმფალური თაღი ყველასგან ცენტრში ქანდაკება, პორტიკები გასაგებია, მთლიანად მთელი ეზო მოაწყო ისე, როგორც ვესპასიანეს ფორუმში იყო, ანუ აუზების მთელი სისტემები და გამწვანება. ავგუსტუსისგან ისე სხვა გვერდითა ფრთები, აი ეს გვერდითა ფრთები და უკვე ფორუმის განივად ჩადგა ბაზილიკა. ეს ბაზილიკა უკვე ორი ფრთით იყო წარმოდგენილი და აი როდესაც ჩვენ ქრისტიანულ ბაზილიკა, ეს არის ბაზილიკა, ნახეთ, აქ არის სვეტების ორი რიგით, ანუ ხუთნავიანი ბაზილიკა. და შესაბამისად ქრისტიანებმა რა გააკეთეს? ეს წინა ნაწილი მოაშორეს, თქვათ, აქედან განისაზღვრა შესასვლელი და სვლა საკურთხევლისკენ, დარჩა ეს უკანა მხარე აფსიდა და გადაიქცა უკვე ქრისტიანულ ბაზილიკად. ამიტომ ტრაიანემ, როდესაც აღმართა ასეთი ბაზილიკა, მას ამ შემთხვევაში ისევ და ისევ საერო საბირჟო დანიშნულება ჰქონდა, საკმაოდ დიდი იყო თავისი ზომებით და უკვე ტრაიანეს ტაძარი დაიდგა, ანუ ნაკვეთის კუთხეში და მის წინ აღიმართა ცნობილი ტრაიანეს სვეტი. ტრაიანეს სვეტის ორივე მხარეს უკვე ბიბლიოთეკები აშენდა. აი ესეთი ქონდა, ესეთი დაგეგმარება ქონდა ამ ფორუმს და ეს უკვე ბაზილიკა, მისი შიდა ინტერიერი, ნახეთ ეზო როგორი მდიდრული და რა თქმა უნდა ტრიუმფალური თაღი ავსებდა მთლიანად მთელ ფორუმს, მთელ თავის სიგრძეზე. და ეს გამწვანება წყალი და ასე შემდეგ ბაზილიკის განა. აი ეს ტრიუმფალური სვეტი დღეს შემორჩენილია თავისი პირვანდელი სახით და თავისთავად გახდა ინსპირაცია სხვა ეპოქებისთვისაც, თუნდაც მაგალითად ეკლექტიკის პერიოდში ხშირად დგავდნენ ასეთ სვეტებს, ხოლმე მათ მემორიალური დანიშნულება ჰქონდა და ასევე
იმპერატორმა ადრიანემ მსგავსი სვეტი დადგა რომის ერთ-ერთ მოედანზე და თავის ეს სვეტი განსაკუთრებულია იმ მხრივ, რომ თვითონ იმპერატორი ტრაიანე განისვენებს ამ სვეტის ქვევით. ნახეთ, მისი ფერფლი აქ იყო შენახული და მეორე შემთხვევა ასეთი ეხებოდა იმპერატორ ტიტულს, რომელიც თავისი ტრიუმფალური თაღის ზედა ატიკის სართულში განისვენებს. ხო, ორი შემთხვევა ვიცით ჩვენ. რითია კიდევ აღსანიშნავი ეს სვეტი? ყინვალია იმ ხრივ, რომ აქ წარმოდგენილი არის, ნახეთ, სპირალურად მთელ სვეტს გარშემო უვლის ბწყინვალე რელიეფური გამოსახულებები. პატარა ფანჯრები დატოვებული სხვადასხვა მანძილზე ანათებენ შიდა სივრცეს, სადაც სპირალური კიბია, რომელსაც ავყევართ სუზედა მოედანზე. თავის დროზე აქ იდგა იმპერატორის ქანდაკება, შემდეგ შეიცვალა და დღეს წმინდა პეტრეს ქანდაკება ამშვენებს მას. რა იყო გამოსახული ამ რელიეფებზე? ნახეთ, რა ბწყინვალე რელიეფებია და აქ დაწყებული პირველი დღიდან, პირველივე მომენტიდან, როგორ გამოაცხადა ტრაიანემ, რომ ომში წასვლის ამბავი, როგორ დაიწყო შეიარაღება, როგორ შეახტნენ ესე ვთქვა ცხენებს, ხედრები და როგორ დაიძრნენ ქალაქიდან, როგორ გადაიარეს ხიდი, როგორ მივიდნენ იმ ადგილას, როგორ იბრძოლეს, ანუ იმდენად დეტალურად არის ეს ყველაფერი ამ რელიეფში წარმოდგენილი, რომ მეცნიერებს არ გაუჭირდათ და მთელი ტომი დაიწერა, აღიწერა თითოეული რელიეფი და როგორ გადავიდნენ დინარეზე გემებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მეცნიერებმა შეძლეს, რომ მთლიანად აღედგინათ და დაეწერათ ტრაიანეს გალაშქრება დაკებზე. ეს ტრიუმფალური სვეტი, მისი ასლი დღეს განთავსებულია ბრიტანეთის მუზეუმში და იქ უფრო ახლოდან შესაძლებელია მისი აღქმა და ნუ ორიგინალი თავის ადგილზეც დგას დღეს ესეთივე სახით, თუმცა მართლა ღიაცის ქვეშ არის და ზიანდება ძალიან. და ამით ვამთავრებ მე ჩემს ლექციას. ერთადერთი მინდა, აი რატო მოხდა ისე, რომ აი ეს ფორუმები, ნახე, ეს ხარ რესპუბლიკის ხანის ფორუმი, ნახე, ის თავისი პირვანდელი სახით მხოლოდ აი ეს ნაწილი, სადაც იულიუს კეისრის ფორუმი იყო, ესეც ნაწილობრივ შემორჩენილია, მაგრამ დანარჩენი ნაწილი, აი სადაც ნახე ტრაიანეს ფორუმი, ავგუსტუსის ფორუმი, ნერვის და ვესპასიანეს ფორუმისგან, ეს ნაწილი ამ ხარტო დარჩენილი და ძალიან მცირედი აი ეს ნაწილი. ამიტომ ისა მუსოლინის დროს მუსოლინმა გადაწყვიტა, რომ გაეჭრა გზა და საუკუნეების მერე, ხა წარმოიდგინეთ, ეს ანტიკურულია პირველი საუკუნე ახალი წელთაღრიცხვის და მას შემდეგ საუკუნეები გავიდა მეოცე საუკუნემდე, თანდათან ამ ნაწილში ჩამოყალიბდა საცხოვრებელი კვარტალი. ეს არის სწორედ აი ფოტო, ძველი ფოტო საცხოვრებელი კვარტალის, აი ტრაიანეს სვეტი. და როდესაც მუსოლინიმ გადაწყვიტა, რომ გაეჭრა გზა, რათა პირდაპირი სხივი გაჭიმულიყო და მისი ფანჯრებიდან გამოჩენილიყო პირდაპირ აი კოლოსე და მისი აღქმა ქონოდა მას ძალიან კარგად, ამიტომ გადაწყვიტა, რომ მთლიანად მთელი ეს კვარტალი დაენგრიათ. აი ნახეთ, ეს ნგრევის პროცესია ზუსტად აი ამ კვარტალისა და აი ეს ცალკეული კადრები თავისთავად აი ამ კვარტალისა, რომ და ეს ქუჩები, ძველი ქუჩები და დღევანდელ დღეს ეს უკვე მაკეტზე თქვენ ხედავთ, რა დარჩა ამ ფორუმებისგან. ეს გახლავთ ტრაიანეს ფორუმის ერთ-ერთი მომრგვალება და აი აქ თავდებოდა ის ერთი ფრთა. ეს არის ტრაიანეს სვეტი, რომელიც ხელუხლებლად დგას. აღარ არსებობს ეს უკანა ბიბლიოთეკები, და ამ დღეს შემდგომში აშენეს გუმბათოვანი შენობები, ისინი დღეს აქ დგას. ტრაიანეს ბაზილიკის სვეტები ნაწილობრივ შემორჩა. აქ უკვე ნახეთ, ეს უკვე ავგუსტუსის ფორუმი, ნერვის ფორუმი,
აი ეს არის უბრალოდ ნერვის ფორუმი, ეს ავგუსტუსის მომრგვალებული ფრთები, მთლიანად ეს ავგუსტუსის ფორუმია, ვესპასიანეს ფორუმისგან ძალიან მცირე და ფაქტობრივად მთლიანად მთელი გზა ჭრის ამ ფორუმებს ორ ნაწილად და დღესაც ესეთი სახით არის შემორჩენილი, ასე რომ თუ აღმოჩნდებით რომში, ყველა როგორც არქიტექტორებს, მე მგონი უნდა გქონდეთ წარმოდგენა, რასთან გაქვთ საქმე და ესეთი მეხსიერებაში აღიდგინოთ ის, რაც მე დღეს გაგაცანი და ვისაუბრე. ხომ არა გვაქვს შეკითხვები? შემდეგი კვირის ჩასაბარებელი ჩაიწერეთ მაშინ. ესე იგი, რესპუბლიკის ხანის ფორუმები წიგში არის 192, 190 გვერდი. პატარა ტექსტია, ფაქტობრივად მე რაც გითხარით, რომ ქაოსური დაგეგმარება და რა ნაგებობები იდგა ამ ფორუმზე. და მეორე იმპერატორთა ფორუმები გვერდი 211, 216. ესეც სულ 4 თუ 5 გვერდია და თითოეული ამ ფორუმის აღწერა. ქალბატონო მარია, 31-ში ჩაგუტარდება ლექცია? მე არ ვიცი. არ ამგონი, არ ჩავატარებ. იმიტომ რომ ისედაც ვასწრებ მე მას ახსნას თემებისა, ასე რომ 31-ში ჩატარდა, რაგეთ დამჩადრო და მე ავხსნი მთლიანად მასალას. მაგის პრობლემა. ამ 31-ში არ ჩავატარებ, ნამდვილად არ ჩავატარებ. ამ შემთხვევაში ვისაც ლექციამდე გვიწევს სემინარი, რა შევაბარეთ? აი ამას და რესპუბლიკის ხანის ფორუმები გაქვთ ყველას დავალებათ. ან 104 გუბს გვაქვს ხუჩაბაც. ანუ შემდეგ ხუჩაბაც ხო ჩავაბარებთ ამას? დაბრუნების შემდეგ ხუჩაბაცაც იგივე თემა? რა ვიცი, სამივე თემა ჩაბარებული გაქვთ. მე იმაგრამ გუბში ბევრს არა. ხო, აი ბევრს არა, საქმეც იმაში. ამიტომ იცი რა, ვისაც სამივე თემა ჩაბარებული ექნება, ნუ რაფერს ნუ ჩამაბარებ, გავანთავისუფლებ და იმ ორ თემას მე როდესაც ახსნი და დავალებას მოგცემ, მე თავისუფლად ჩავებარებ. გასაგებია. იმიტომ ქალაქი პომპეი გველის, გველის საცხოვრებელი სახლები, ატრიუმიანი, ატრიუმ პერისტილურები და ინსულა, გველის, ну, ყველაზე ერთ-ერთი ჩემი საყვარელი თემა არის პანთეონი, კოლოსეუმი გველის, მარცელას თეატრი გველის, აკვედუკები, ვიადუკები, გზები, ну, და თემები ბევრია, მაგრამ ეს არა დიდი თემები და ტრიუმფალური თაღები. აი ეს თემები გვაქვს კიდევ გასავლელი, ასე თავისუფლად ვასწრებ და მე უკვე ადრე ქრისტიანული პერიოდის არქიტექტურაც დამჩება. კარგით, მაშინ დაგემშვიდობებით და ვისაც ჩაბარება უნდა, დარჩეს.